რეპროდუქტოლოგიის ცენტრის დირექტორი აკადემიკოსი არჩილ ხომასურიძე გვეწვია სტუდიაში. მოგესალმებით ბატონო არჩილ. მადლობა მოგახსენებთ ჩვენთან მობრძანებისთვის. ჩვენ უნდა ვისაუბროთ მამაკაცებში ასაკობრივი პრობლემების შესახებ. Ну, ალბათ იცის ჩვენმა ტელემაყურებელმა, რომ ჩვენს წინა ეთერში მენოპაუზაზე ვსაუბრობდით, ქალებში ასაკობრივ პრობლემებზე და იგივე თემაზე, უფრო მამაკაცებში გვიწევს დღეს საუბარი. ეს არის ანდროპაუზა, ის რაც ქალებში მენოპაუზას ეძახით, ეს არის ანდროპაუზა მამაკაცებში. რა დროს იჩენს ხოლმე თავს რა ასაკში ბატონო არჩილ ეს პრობლემა და რა უბრალოდ ეს მომენტი და რა პრობლემები შეიძლება მოხდეს ანდროპაუზის დადგომას. პირველში გამარტოთ, მაპატეთ, დავამატებ ტელემაყურებლისთვის, რას ნიშნავს ანდროპაუზა, ამით დავიწყოთ საუბარი. ზოგადად ძანდეთ, მე მგონი სამართლიანია და სწორია, რომ ალბათ საჭიროა ახსნა, რას წარმოადგენს ანდროპაუზა. მოკლედ რომ ვთქვათ, ეს გახლავთ მამაკაც და კლიმაქს. დიახ. ალბათ გასაგებია. რაც არის ტერმინოლოგია შესაბამისია სამედიცინო ენაზე ქალთა კლიმაქს ქვია კლიმაქტერიული სინდრომი მენოპაუზა და მამაკაცების შემთხვევაში ანდროპაუზა. დი. თქვენ მკითხეთ როდის იწყება? როდის იწყება დიახ რა ასაკში? აი და ესეთი აქტუალური პირდაპირ მიმართული შეკითხვა, იმიტომ რომ სწორედ ამაშია განსხვავება, აი დაწყების ასაკში ქალთებთან განსხვავებით ანდროპაუზა იწყება გაცილებით უფრო გვიან. გვიან. მე თვითონ ვწუხდები 50 წლიდან. ქალების შემთხვევაში მთლად ასე არ არის. ქალების შემთხვევაში განსაზღვრულია და ოფიციალურადაც არის განსაზღვრული რეპროდუქციული ასაკი. ანუ შილოსნობის ფუნქცია. ეს არის 15 წლიდან დაწყებული, ჯანდაც საერთაშორისო ორგანიზაციის მიერ 59 წლამდე. მამაკაცების შემთხვევაში განსაზღვრული ოფიციალურად არ არის, მაგრამ ჩვენ ექიმები ხო ხედავთ არა, რაც არის და როგორ ხდება. სქესობრივი მომწიფება მამაკაცებში ცოტა უფრო გვიან იწყება ვიდრე გოგონებში, 2 წლით საშუალოდ უფრო გვიანებით. გოგონებში მენარხე, ანუ პირველი პერიოდი სქესობრივი მომწიფების საშუალოდ არის 12-16 წლის ასაკში, 12-9 წელიწადში და ბიჭების შემთხვევაში კი 1 წელიწად ნახევრით, ანუ 2 წლით უფრო გვიან. და ზედა ზღვარი არ არსებობს. არ არსებობს. არც ოფიციალურად და არც რეალურად. რეპროდუქციული ფუნქციის განხორციელება მამაკაცების შემთხვევაში დასაშვებია და შესაძლებელია გაცილებით უფრო ხანდაზმულ ასაკშიც კი. შეიძლება მაგალითი მოგიყვანოთ. დიახ. ჩვენი ერთ-ერთი გენიოსის ნიკო მარის მამა, იაკობ მარი. დიახ. იყო 85 წლის. როდესაც დაიბადა ნიკო მარი. გენიოსი, რომელმაც იცოდა 51-ის ნაწარმოების გამახსენება. მართალია, დედა იყო 19 წლის. 85 წლის ასაკში შეეძინა შვილი. ნიკო მარი. ნიკო მარი დაიბადა, როცა მამამისი იყო, იაკობ მარი იყო. ბატონო, აი ამ თემას შეეხეთ და ალბათ ლოგიკურია ეს შეკითხვა დავსვა. სხვადასხვა პრობლემებთან ერთად, რასაც იწვევს ანდროპაუზა მამაკაცებში, ყველაზე მტკივნეული არის ხოლმე და ამეთანხმები თქვენ გიწევთ ასეთ პაციენტებთან ურთიერთობა მამაკაცებში სქესობრივი ტოლვის და ფუნქციის დაქვეითება. ეს სხვა სფეროა. სხვა სფეროა, თუმცა ძალიან მტკივნეულად განიცდიან ხოლმე ამას. ერთი სიმპტომია. ერთი სიმპტომია. სწორედ ძანდებით, აქ დიდი პრობლემებთან გვაქვს ადგილი. ვაფშე საერთოდ ისე სფერო სქესობრივი ფუნქციისა სექსოლოგია საერთოდ არის სრულიად განცალკევებული. პროფესორი განცალკევებული კი არ არის. დიდი იმდენად დიდია, რომ შეიძლება რაღაც დამოუკიდებელ პრობლემად განვიხილოთ. ბევრ ფაქტორზეა, რა თქმა უნდა, ეს ფუნქცია დამოკიდებული. მისი განხორციელება შესაძლებელია მხოლოდ ნორმალური ცხოვრების პირობებში, ძალიან ხშირად ეს სოციალურ მოვლენათაც განიხილება. დიახ. სფერო, მაგრამ რა თქმა უნდა, მედიცინის გარეშე
მისი რეგულირება, სრული უაზრობა, რა თქმა უნდა. მამაკაცების შემთხვევაში, ან კონკრეტულად ამის საკითხი, სულიად სწორედ იყო, სწორედ და კორექტულად ეს საკითხის დასმული, სწორედ იმაში მდგომარეობს უბედურება, რომ ძალიან ხშირად რაღაც საკითხს არ უნდა იყოს, მამაკაც სხვენია. ამის აღიარება. მე ვიცი, ბატონო არჩევა, სუიციდის მცდელობებიც ჰქონიათ ადამიანებს, ის კი არა ვერ უტყდებიან, აი უახლოეს მეგობარსაც, ამ დროს შეიძლება იყოს საშველი. რა უცნაური, ესეც ერთგვარი ჩვენი კომპლექსია, ხო? ეს ბუნებრივი პროცესია და ალბათ ამ სტუდიიდან თქვათ, რომ პრობლემა მოგვარებადია და აუცილებელია, რომ მიმართვიანობა იყოს. ახლა ცოტა შემიძლია ეს სფერო თუ შეიძლება ასე თქვას გავაფხიარულო, იმიტომ რომ მე წარმოშობით გინეკოლოგი ვარ, მოგეხსენებათ, ქალების ექიმი. ხო და მთელი ჩემი ცხოვრება მკურნალობდი ქალებს და ვიცავდი ქალების უფლებას. მათ შორის ჯანდაცვის საერთაშორისო ორგანიზაციის ხაზზე. ვიცავდი და მე დიდი ხნის შემდეგ აღმოვაჩინეთ, რომ მამაკაცები ქალების საქმე მეტნაკლებად კარგად არის და მამაკაცები აღმოჩნდნენ უპატრონოდ. მითუმეტეს მას შემდეგ, რაც საქართველოს შეიქმნა რეპროდუქტოლოგია ჩვენ შევქმენით. დია. რომელიც მოიცავს არა მარტო ქალის, არამედ მამაკაცის ჯანმრთელობას, აღმოჩნდა რომ ქალს აქვს ყველაფერი, ქალთა კონსულტაცია, გინეკოლოგიური ინფრასტრუქტურა, მამაკაცებს არაფერი. არიან სრულიად უპატრონოდ. Ну, мере, сеги, ну, ძირითადად რა შეიძლება აწუხებდეს სქესობრივ ფუნქციასთან აფილირებული ოჯახს და ადამიანს, ეს არის შელოსნობის ფუნქცია, ხო? Ну, როდესაც წავიდა, მივაქციეთ ყურადღება, რომ ახლა კურნალობთ უშვილობას და მის ძირითად პრობლემებს, საკმაოდ ესეთი ირონიულ სცენებთან ქონდა ადგილი, როდესაც ესე იგი მოიყვანდნენ პაციენტს, რა თქმა უნდა, ქალს. თანახთა დედამთილი, მამამთილი, ბიძაშვილის ყველა ვიღაცა პროტეჟე. ეს გაჭირებული საომიცოდა, რა საჭიროა ეს? ნუ ეს ჩვენთან ქართული ამბავი. და ზუსტად, სწორედ ზადები. ანუ ეს საწოდავი ქალიზის იქ. ხო და მისის კესობრივი პარტნიორი, ანუ ქმარი ამ შემთხვევაში, ვითომ არაფერი. მე როგორც იქნებ ძაა რო შევეხვეწებოდით, გამოჩდებოდა მისი ქმარი. სადღეგრძელოებს შეჩეული, გადმოგდებული უკაცრავად დიდი ღიპით და ესეც პრობლემაა. ესა გამართული, გაჯგიმული, ხო და ვითომ არაფერი. მე რა, ბატონო, სრულიად ჯამთელი ვარ, 5 ლიტრა ღვინოსა. და მე დავიწყეთ შემოწმება. შემოწმება გვაჩვენა, რომ ბუნებაში არის ყველაფერი გათანასწორებული და აღმოჩნდა, რომ ზუსტად ნახევარი 50% რო ვიყოთ 20 40%-ში დამნაშავე თუ შეიძლება ასე ითქვას არიან უშვილო ქორწინებაში ქალები. 40%-ში 40% ზუსტად იმდენივე მამაკაცებზე და 20% ორივეზე. ყველაფერი გათანაბრებულია მაინც. საბედნიეროდ რო დამთავრდეთ, მიუხედავად აი ესეთ სიტუაციისა, საკმაოდ პარადოქსული და გაუგებარი, შეიგნეს ჩვენ მამაკაცებმა და ბოლო დაიწყეს ორი ინფორმაცია და ეხლა ჩვეულებრივ მათ ქალი აღარ მოდის, მოდიან ორივე. ბატონო არჩევ, გარკვეული პერიოდის შემდეგ იწვეს თუ არა თქვათ გულსის ღძართა დაავადებების პრობლემასაც, ეს ანდროპაუზა თქვათ მამაკაცებში, თუ ესეც ინდივიდუალურია თქვათ? მენოპაუზა ანალოგიურად ანდროპაუზა, ჯერთ მინდა გითხრათ, რომ ქალებში უფრო ხშირია მენოპაუზა, ანუ კლიმაქტერიული სინდრომი. ყველა მეორე ქალს 50 წლის ასაკის შემდეგ აქვს მეტნაკლებად გამოხატული ეს თუ ის სიმპტომი კლიმაქტერიული სინდრომისა, ყველა მეორეს. მამაკაცებში ფსიხშირე ანდროპაუზისა, ანუ მამაკაცთა კლიმაქსის არის გაცილებით უფრო იშვიათი. აჰა. ანუ შეიძლება ისე გაიაროს, რომ ესეც ხდება. ესეც ხდება. ქალებშიც ხდება. ყველა მეორე აუცილებელი კი არ არის ავად გახდეს. ყველა მეორეს აქვს, ნუ არის ესე ხვედრი ესეთი, რომ გამოვითარდეს. და ფაქტორებზეა დამოკიდებული, ანამნეზეც რა თქმა უნდა. მამაკაცებში გაცილებით უფრო იშვიათია, მაგრამ რასაც მე უკვირდები ამ ბოლო წლების განმავლობაში, ეს იმაში მდგომარეობს, რომ
რამდენადაც უფრო იშვიათია მამაკაცებში, 5%-ია, 5-დან 10%-ამდე მამაკაცებში სადაც ვლინდება მენოპაუზა, ანუ ანდროპაუზა, მაგრამ ამდენჯერე უფრო ძიმეთ მიმდინარეობს მამაკაცებში. აჰა. აი ქალებზე გაგვიგია ხა ნახევრად ხუმრობით რო ვთქვათ, რომ შეხედე ხა ამას კლიმაქსი აქვს რა, ანუ გამოხატვის ფორმები ისეთი აქვს, დაცულებად ბუნება ხასიათი და აი მამაკაცებთან როგორ არის თქვათ? აკაც ხდებით რაღაცა ძალიან გავს, ძალიან გავს, ეს ალბათ არც ისი ჩვენმა საზოგადოების მნიშვნელოვანმა ნაწილმა რა შევლინდება მამაკაცების კლიმაქსი და შემიძლია ვამცნო რომ ძალიან გავს ქალებს სხვათა შორის ქალების კლიმაქსი. ეს გახლავთ ალები ტემპერატურის კოტრი. არა, ტემპერატურა არ იცვლება. ალები ეს არის სულიად. ნინო ალები. სულიად ძალიან ძიმე სხვათა შორის, ძალიან ძიმე ნეირო სიძარღოვანი ფენომენი. ძალიან ძიმე. ან ხან რო დაგცხება, ხან რო ესე ეს სიმპტომები არის და დიახ, ჯერ ნუ იწება შეხურებით, მერე შემცივნებით, ცივი ოფლით, აგზნებადობით, მერე ამას ემატება წნევის აწევა, მერე დაცემა, საშინელება. საშინელება. ძალიან ცუდია. დიახ. იგივე აქვს მამაკაცსაც. ბატონო არჩევ. მე რე იმპოტენციის რაც თქვენ. აი ხო, იწურება ჩვენი დრო და თქვენ წეგან რაღაცნაირად დახატეთ როგორი ქართველი კაცი იცით, აი ხო რაღაცა ჰიპიანი, თამად და კარგი მოქეიფები, თუმცა არაფერი ხდება მის ირგვლივ და ის სწორედ სასმელიც ახდენს, მე ვიცი ამაზე, სერიოზულ გავლენას სექსუალურ დისფუნქციაზე. და რაღაცნაირად არ იმჩნევა ხოლმე ამას ადამიანები, ამაყებათ ის რომ სვამენ ორი კაცი ერთ ბოცაღვინოს. არა, ესეც ხომ მნიშვნელოვანია. რა თქმა უნდა, ლუდთან მიმართებით, ხა ძალიან ამაყობენ, რომ ამდენ კათხა ლუდსვამს და რეალურად არ არის ეს კარგი. და რა თქმა უნდა, არ არის და როგორ შეიძლება იყოს ყველაფერი გადამეტებული ცუდი. მაგრამ გაცილებით უფრო ვარესია ამ შემთხვევაში, რაც თქვენ მეკითხებით, მათ შორის სპერმატოგენეზი, ესე ვთქვათ, არა, მამაკაცის ნაწილი უშვილოდა სპერმატოგენეზი დაქვეითება. ეს უკვე შედეგია არასწორი კვებისა და ზედმეტი ალკოგოლის მიღებისა. არა, ჯანსაღი ცხოვრების წესის მოკლედ როგორ. რომელიც ვლინდება სიმსუქნეში. სიმსუქნეში. რაც უფრო სუქანია მოკლედ რომ თქვა, გინდა ეწყინოთ სუქნებს. გინდა რომ ეწყინე მე კი მივარ და რაც ჯობია ის მინდა ოთხრა. რაც უფრო სუქანია ის უფრო მისი შანსი რეპროდუქციული ფუნქციის განხორციელების სამფუნაკლებია. ნაკლებია. უღრმესი მადლობა. მორჩი. ხო, იმედიანად დავასრულოთ. ან თქვა თავარი ნინო რომ ის რომ აი მამაკაცებს უჭირთ. კურნალობა შეიძლება. პრობლემზე საუბარი. ეს გადადება უფრო აუარესებს სიტუაციას. ნუ გცხვენია, ნუ წავალთ ბიძაშვილთან, მამიდაშვილთან, ცხრა ძმაკაცთან ერთად, საკუთარ პრობლემებს თვითონ მივხედოთ ექიმთან, ისე რომ ყველაფრის მოგვარება არის შესაძლებელი. ხომ შეგვიძლია ასე იმედიანად დავასრულოთ? თავისუფლად, რა თქმა უნდა. აქ არაფერი კომპლიმენტი და არაფერი გადამეტებული არ არის. საშუალება არის, რომ მეცაც გეტყვით, წამლებით, წარმოიდგინეთ. აი ჩვენ ესეთი მეორე ხარისხოვან სააფთიაქო სისტემაში, რომელსაც ბევრი კრიტიკის ობიექტია, კლიმაქტერიული სინდრომის კურნალობა, მათ შორის მამაკაცისა, ანდროლოგიური პრობლემებით არის და შესაძლებლობა თავისუფლად ბევრია. უღრმესი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა ბატონო, ძალიან დიდი თემაა და ჩვენ ამ კვირაში ამ სეზონს ვამთავრებთ და იქეთ ახალი სეზონიდან პირობებს გელოდებით დიდი საუბრები გემასტიამონები და სასარგებლოა და თქვენთან შეხვედრა კეთილი უღრმესი მადლობა. დიდი მადლობა, მე შევახსენებ ჩვენს ტელემაყურებელს რეპროდუქტოლოგიის ცენტრის ხელმძღვანელი აკადემიკოსი ბატონი არჩილ ხომასურიძე გვესაუბრებოდა პირდაპირ ეთერში.